აიმე ხალხო, ეს რა ხდება ჩვენ თავს, ესე იგი თილიდან ვარ შეძრული და რავი, ძალიან მინდა რა მეკითხათ და არც ვიცი რა უნდა გითხრათ. მე ძალიან მეშინოდა ამისი. ძალიან მეშინოდა, რომ მოხდებოდა რაღაცა ეგეთი. როცა ადამიანების თავისუფლება ქვეყანაში აღიარებული არ არის, იქ ხდება ეგეთები. შეიძლება შენი შვილი მოკლან ვიღაცა მუტრუკებმა, რომელსაც თავში საკმარისი ტვინი არ აქვს და ვიღაცა მართავს. შეიძლება შენი ქმარი მოკლან, შეიძლება შენი ცოლი მოკლან, შეიძლება შენ მოკლან, როცა თავისუფლება არაფრად არ ღირს. ჩვენს ქვეყანაში დღისით, მზისით, ცემეს, რის გამოც მოკვდა ქართველი ჟურნალისტი, ჟურნალისტი, რომელიც თურმე 2008 წლის ომში იბრძოდა. სად იყვნენ მაშინ ნეტა ეს მუტრუკები? საინტერესოა. ყველაზე მეტად მეზიზღება ფანატიკოსი ხალხი. ხალხი, რომელმაც არ იცის რა არის წმენა და რომელიც ღმერთის სახელით კლავს. ხალხი, რომელსაც მართავს ის ადამიანები, ის ვითომდა რელიგიის წარმომადგენლები, რომლებსაც ასევე არ წამთ ღმერთის, იმიტომ რომ როცა ადამიანს ღმერთის წამს, ის არასდროს არ მოუწოდებს ძალადობისკენ არაფრის სახელით. მაგრამ აბა გავიხსენოთ, ვინ მოკლა იესო ქრისტე და ისი სახელით მოკლეს. ღმერთის სახელით აცოს ჯვარს იესო ქრისტე. ვინ იმ ვითომ წინამძღვრებმა და მათმა დაქვემდებარებულმა ბრბომ. ყოველთვის იყვნენ და არიან ნამდვილი მამაოები, ნამდვილი მორწმუნეები, მაგრამ ეს ხალხი არასდროს არავიზე არ იძალადებს. ესეთები ცოტა არიან. ხა იტყვიან, რომ ეს ჟურნალისტი თურმე ნარკომანი იყო და იმიტომ მოკვდა ჭარბი დოზით. ანუ დაბრალებენ ვინმეს, ან მოიფიქრებენ რამეს. უი ხო, ასე ყოფილა, გაამართლეს ყველა. მაგრამ ფაქტი იცით რა არის? უნდა გვეშინოდეს. უნდა გვეშინოდეს, იმიტომ რომ ქვეყანაში სადაც თავისუფლება არაფრად ფასობს, იქ ადამიანების სიცოცხლე არაფრად არ ფასობს. აი რა არის საშველიო ირმამ და მიწერა და მინდო და მეთქვა და არ ვიცოდი რა მეთქვა. საშველი ალბათ ისეთი შვილების გაზდა, რომლებიც სხვაზე არასდროს იძალადებენ. ამ ქვეყნად ყველასთვის არის ადგილი ნებისმიერი გარეგნობის, ორიენტაციის, კანისფერის, რელიგიის, პოლიტიკური შეხედულებების ადამიანისთვის. ვიცხოვროთ მშვიდად. რატომ ვჭამთ ერთმანეთს? რატომ ვკლავთ ერთმანეთს? ჩვენ მოუკალით ჩვენი ილია.
ვინც კი კარგი ყავდა ყველა ჩვენ მოუკარით და მერე გამოვალდა სადღე გრძელოებში ვიწვით ჩვენნაირი ერი მეორე არ არისო მემა ბედნიერებს ის რო არიან ადამიანები რომელსაც ესმით ეს რა საშინელება და მე მაბრაძებს როცა ისინი რომლებიც გუშინა იმაგ მუტორუკებს იცავდნენ ეხლა აზიარებენ ვაიმე როგორ გვეცოდებაო სტატუსებს დედამ თქვა დედამ იპოვა თავისი ერთადერთი შვილი წარმოგიგენიათ არასულათიც რო ყოლა რა მნიშვნელობა აქვს სიტყვები და აზრები მე ანუ რაღაცა ჩამოყალიბებული აზრი რო ვთქვა არ მაქვს დღევანდელი დღე დილიდან ეგრაც ნახე ყველა გეგმა აბსოლუტურად ყველაფერი დღეს უნდა გამეკეთე ვინაც უნდა გადამეღო ყველაფრის ხალისი აბსოლუტურად ყველაფერი დავკარგე რაღაცნაირად მე მაინც მჯეროდა რომ და მინდა მჯეროდეს რომ ჩვენ ქვეყანას აქვს შანსი აქვს პოტენციალი რომ ვიყოთ თავისუფალი ერთმანეთი გვიყვარდეს რომ ერთმანეთის გესმოდეს მაგრამ არა ადამიანებს მიყავთ არა დიაზერტკა და იხოცებიან ადამიანები კარგავთ თავისუფლებას არასდროს არ მიფიქრია არასდროს არ მიფიქრია სამე წასულიყავი და დღეს ვიფიქრე რომ იქნება რაღაც საკვობნა არა მაინც არ მინდა არ საწასვლა. მაინც მინდა რომ ჩვენ ისეთი შვილები გავზარდოთ. ჩვენ ვისაც გესმის გავაგებინოთ იმათ, ვისაც ხელში ქვა უჭირავს, რომ როცა ხელში ქვას იღებ, შენ აღარ გაქვს უფლება რომ ღმერთი ახსენო. და ვინც მოგიწოდებს მაგისკენ, იმასაც არ აქვს იმის უფლება რომ ღმერთი ახსენოს. ასეთ მახალხმა არ იცის ღმერთი რა არის ღმერთი სიყვარულია ღმერთს ყველა უყვარს ღმერთს ეს თამაშები არ ჭირდება ორი შვილი ყავდა იმ ბიჭს ამოგიგენიათ რა უბედურება რუსი ოკუპანტიო მტერიო ფეისბუქზე შემხვდა ეგეთი სტატუსი რომ ჩვენ ეგრე ჩვენ მტერს ვებძოდეთ როგორც ერთმანეთს ხოცავთო ვერ მოგვერეოდა მაგრამ ჩვენ დიდი გული ერთმანეთის დაჭმაში გვაქვს აი როგორი გამოუსწორებელი ტრაგედიაა ეს ყოველთვის ხდება როცა თავისუფლება როცა თავისუფლება არაფრად არ ღირს ეს ყოველთვის ხდება მე გამოდის ვიღაცა იდიოტი გამოდის ისეთ სისულელე ბოდიალობს ხმერ გები ამათი მოგზავნილი არიან ამ ორგანიზაციის და იმ ხმერთო და ხახს ჯერა ხმერთო რაღაცად არიან დალი და მაგიშვილი მე მინდა რომ ჩვენი შვილები ძალადობაში არისდებოდნენ მე მინდა რომ ყველას გესმოდეს რომ მიუხედავად იმისა მე რა მინდა მე არ მინდა რომ დავინახო ეს მე არ მინდა რომ იმას საყურე ეკეთოს მე არ მინდა იმას ელასტიკი ესოს შენ შეტრაქს უნდა მიხედო ვსიო და იმან თავისას და არავის საქმე არ არის ხოისი ცხოვრება. ანუ დასცინო, ანუ დამცირო.
და ეს უბედურებები არ მოხდება. მითხარით, რომ გვეშველება. დამამხნევეთ და მითხარით, რომ გვეშველება. მითხარით, რომ ჩვენთან თავისუფლება იქნება, რომ სამსახურში წასულ ადამიანს ვიღაცა ქუჩაში არ მოკლავს ცემით. რომ ვისწავლით, არა კი არ ვისწავლით, გავიგებთ რა არის ღმერთი. ვიგრძნობთ იმ სიყვარულს, რაც ღმერთია. რომ მივხვდებით, რომ ღმერთი მარტო სიტყვები და ხელში აღებული იარაღი არ არის. რომ მივხვდებით თავისუფლების ფასს. რომ გვეშველება. ამ ჩვენი შვილები თავისუფალ ქვეყანაში ცხოვრობენ, სადაც ერთმანეთი გვეყარება და ჩვენს გულში ღმერთი იქნება, არა ამ ჯიღის ცემით და მუხლების გადატყავებით ეკლესიაში და მერე გამოსვლით და სხვისი ჩაქოლვით. არა, აი აქ არის ღმერთი, გულშია ღმერთი. თავის გულშიც ღმერთია. ის სხვას არ მოკლავს. ის არის ძალადებს. ღმერთს ნუ გარევთ ამ ძალადობაში და სიბინძურეში. ყველაზე მეტად ფარისეველი ხალხი მძულს. მძულს, აი პროსტა მთელი არსებით მძულს. და მეცოდე. იცით რა? ხელება აქ ეხლა. ყველა უნდა დაისაჯოს კი? აბსოლუტურად ყველა რგოლი. ვინც გააკეთა, ვინც მოუწოდა, ვინც წააქეზა. მე არ ვეთანხმები, მაგრამ თვალების ფახულით ვინც გააკეზა. ყველა. ყველა უნდა დაისაჯოს. და იცით რა დაისჯება? აი აქ შეიძლება გაექცე. ამ წულთას, კანონს. და სამართალს. მაგრამ ის ხო ყველაფერს ხედავს. არავის, არაფერი არ შერჩება. ყველაფერი უკან დაბრუნდება. ისეთ დროს, ისეთ ადგილას. ყველაზე მეტად ვარელია. მე მწამს ღმერთის. მე მწამს, რომ ყველაფერი გვიბრუნდება. რასაც ვაკეთებ. ყველაფერი, რასაც ვამბობთ, რასაც ფიქრობთ, რასაც სხვას უსულოთ, ყველაფერი ჩვენ გვიბრუნდება. ვაი იმ კაცს, ვინც ამის გამო სიცოცხლე დაკარგა. ვაი იმის დედას, რომელმაც იპოვა. ვაი იმის შვილებს, როგორ უნდა გაიზარდო, როცა იციან, რომ მამა მომკლეს. ისით და მზისით და ვისმა ძმებმა. ღმერთო, შენ დაგვიპარე. სიძულვილი ყოველთვის. აი ამას შობს. და არ გაბედონ მაგ ადამიანებმა და ღმერთი არა.